დღეს ჩამოვედით სიღნაღში, არ ყოფილვარ დიდი ხანია მე პირადად, მაგრამ აი დაგეგმილი გქონდა მოსვლა და როგორც აი მინისტრი პირველად ჩამოვედი აქ. ვათვალიერებთ ყველაფერს, ვიწყებთ როგორც წესი მუზეუმიდან დავიწყეთ დათვალიერება, შემდეგ შეხვდებით ცოტა ხანში კულტურისა და ხელოვნების მუშაკებს, მოვისმენთ მათ საუბარს, ვისაუბრებთ ყველა პრობლემაზე და დავგეგმავთ წელს, რა შეგვიძლია გავაკეთოთ სიღნაღელებისთვის და ასევე მომავალ წელს ვგეგმავთ, იმიტომ რომ ახლა უნდა შევადგინოთ ბიუჯეტი და აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ ყველაფერი, რაც აუცილებელია გასაკეთებელი აქ აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. და ძალიან მიხარია, რომ გავიცანი ახალ მეგობრები, ადგილობრივ ხელისუფლებას ვეცნობი წარმომადგენლებს და ასე რომ ვიმეგობრებთ და გავაგზავნოთ ერთად მუშაობა. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო მუზეუმი, რაც საქართველოში არსებობს. და როდესაც ვკითხე მეგობრებს ახლა, მითხრეს, რომ უკვე დაახლოებით 70% უცხოელი სტუმრობს აქ. აი, მოსულთა შორის 70% არის უცხოელებს და ეს ძალიან კარგი მაჩვენებელია, იმიტომ რომ მუზეუმით ეცნობიან ქვეყანას, მის წარსულს, მის დღევანდელ დღეს. სიღნაღის მუზეუმი დღესდღეობით სრულად საქართველოსთვის და კახეთის რეგიონისთვის წარმოადგენს ერთ-ერთ ყველაზე მძლავრ და აქტუალურ კულტურულ საგანმანათლებლო და ტურისტულ ცენტრს, რომელიც მოწყობილია ევროპის სტანდარტების მიხედვით, გამოფენები, ექსპოზიცია აკადემიური დონის გახლავთ წარმოდგენილი და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს კულტურის მინისტრია ჩვენთან მობრძანებული, მან თავის თვალით დაინახა ჩვენი მუზეუმი, გაეცნო ჩვენს ექსპოზიციას, დაისახა ახალი მიზნები, რომლებსაც ერთობლივად გადავწყვეტთ და ასეთი თანამშრომლობა ჩვენთვის, რა თქმა უნდა, ძალიან მისაღებია.